მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. მივესალმებით ჩემს ერთგულ ტაროს არხის გამომწერებს, ვინც ახლა იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ. ჩვენ ერთმანეთს ვხვდებით ტრადიციულად ტაროს საჯარო გაშლით და თქვენ წინაშია წითელი და შავი ბრილიანტები და გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ კონკრეტულ პიროვნებასთან? რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ კონკრეტულ პიროვნებასთან? ნახოთ აბა. ჯერ ნახოთ თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს, როგორ ხედავს აი ეს ტარო წითელი და შავი ბრილიანტები თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს. და ესე იგი, ვიმეორებ ჩვენი საუბრის თემას. რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ კონკრეტულ პიროვნებასთან? როგორ ხედავთ თქვენ ერთად ეხლა? არის შეხვედრები, არის საქმიანი საუბრები. ყველაფერი იწყება ახლა, ყველაფერი იწყება თავიდან. გზა, თქვენი გზა, თქვენი ერთად სვლა რაღაცა გზაზე, რაღაცა საქმიანი ურთიერთობა თან საუბარი. თქვენი ურთიერთობა დაიწყო აი ასე, გზიდან და რაღაც საქმეზე საუბრით. შემდეგ ვნახოთ გაგრძელება. გაგრძელება ამ ურთიერთობის. მისი გრძნობები. რომლის მხრიდან წამოვიდა პირველად გრძნობები, ნახოთ აბა. რომლის მხრიდან წამოვიდა პირველად გრძნობები? თქვენი მხრიდან თუ მისი მხრიდან? თქვენი მხრიდან წამოვიდა სერიოზული ფიქრები, მაგრამ ეს არ არის ჯერ სიყვარული. ეს არის უბრალოდ დაინტერესება პიროვნებით, რომელიც თქვენებური შეხედულებებით შეაფასეთ ეს პიროვნება, როგორც მოგწონთ ამაკაცი. სერიოზული, განათლებული, ინტელექტუალური. ასეთივე ხართ თქვენც. ხოლო მისი დამოკიდებულება არის უფრო საქმიანი. მისი გრძნობები ეხლა. მისი გრძნობები ეხლა ვნახოთ აბა, შევეკითხოთ მისი გრძნობები ეხლა. როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები მის გრძნობებს ეხლა? მის გრძნობებს. რა ცოდვა? ნახეთ, ის იმყოფება დესტრუქციული ძალების ზემოქმედების ქვეშ. ამ პიროვნებას ან ძალიან უყვარხართ, ან რაღაცაშია საქმე. ან ძალიან უყვარხართ და აი ამ სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ იმყოფება, ან რაღაცა პრობლემა აქვს. მოდით ვნახოთ აბა, აი ეს გრძნობა რასთან არის დაკავშირებული. თქვენთან. თქვენთან. ნახეთ. ეხლა ამ ეტაპზე ამ პიროვნების პირველი საფიქრალი არის თქვენთან ურთიერთობის გასერიოზულება. სხვაზე ეს არაფერზე არ ფიქრობს. მაგრამ არის ალბათ რაღაცა პრობლემა, რომელიც ხელს უშლის, რომ ეს თავისი ჩანაფიქრი განახორციელოს. ნახოთ, იქნებ დაინახოს ტარომ ეს პრობლემა. ნახოთ აბა, როგორ ხედავს პრობლემას. პრობლემა არის შემოკარგო ის, რომ თქვენ ეს პიროვნება მოგწონთ, მაგრამ როგორც ასეთი სიყვარული, სიყვარული მასში უფრო, მასში არის რაღაცა ძალიან ისეთი ძლიერი სიყვარული. თქვენ ძალიან პრაგმატული ხართ.
და ამ პიროვნებას უყურებთ, როგორც იცით, რომ აი ეს ესეთია, ესეთია, ესეთია და აფასებთ როგორც განათლებულს, მაგალითად, როგორც პროფესიონალს და თქვენთვის ეს მნიშვნელოვანია. ხართ სიმპათიებით, როგორ არა, მის მიმართ, მაგრამ ამ პიროვნებას სერიოზულად უყურებთ. სერიოზულად ყავხართ გულში. გარდა ამისა, ამ პიროვნებას აქვს პრობლემები თავის საქმეში, თავის თანამშრომლებთან თუ პარტნიორებთან მიმართებაში. რაღაც კონფლიქტი. თითქოს ეჯიბრებიან ერთმანეთს. არა ჩემი უნდა გავიდეს ეს აზრი, არა ჩემი და რაღაც აი კონფლიქტურ შეურიგებელი წინააღმდეგობა. ამ პიროვნების სამსახურში, ფინანსურ კარიერაში. მოდით ვნახოთ ახლა, იცით რა მაინტერესებს. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად? აი ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, რომ აი ეს პიროვნება არის ასეთი, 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 ხო, ვახასიათებ, ხო? აი ვიზედაც ახლა რეზონირდება, ვისაც აქვს ურთიერთობა ასეთ ადამიანთან, აი მისთვის არის ეს ინფორმაცია. ცოტა სპეციფიკური ინფორმაცია მოდის. ყველაზე რომ არ რეზონირდება ისეთი, ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად. ვიღაცის დარდი ჩანს, ვიღაცა რომელიღაცა დაზარალებულია ამ ურთიერთობაში. ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები ამოვიდა აქ. რაღაცა გართულებული სიტუაცია ჩანს ქალბატონის მხრიდან. ქალბატონის მხარეს რაღაცა გართულებულია სიტუაცია. გინდათ ნაბიჯის გადადგა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. მაგრამ რა არის, იცით, ეს თქვენ თვითონ ამუქებთ აი ამ სიტუაციას. თქვენ თვითონ ამუქებთ და აბუქებთ, იმიტომ რომ თლიანად ეფლობით თქვენ ამ რაღაცა არასასურველ სიტუაციაში. თქვენ არ შეგიძლიათ რომ ეს დააიგნოროთ და რაღაც გვერდი აუაროთ და რაღაც გვერდით გაატაროთ და ასე ვთქვათ დაიკიდოთ. არ შეგიძლიათ. თლიანად ხართ დამოკიდებული ამ სიტუაციაზე. თავს ვერ აღწევთ, მოკლედ, რაღაცა პრობლემა არის, რასაც ვერ აღწევთ თავს. შეიძლება ეს იყოს ფინანსური პრობლემაც. ფინანსური. რაც მძიმე ტვირთად გაწევთ. მაგრამ ამ ყველაფერს შემოკარგო გილამაზებთ აი ეს სასიყვარულო ურთიერთობა. მინდა გითხრათ, რომ ორივე ხართ რთული, რთული ადამიანი და ეს არ არის ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა, მაგრამ დიდი ლტოლვაა თქვენ შორის. ეს არ არის მოსვენებული ურთიერთობა, ეს არის ტკბილმწარე ურთიერთობა, ხან რომ გინდათ, ხან რომ არ გინდათ, ხან რომ ლტოლვა გაქვთ, ხან რომ თავს რო იკავებთ, აი რაღაც აი ასეთი ურთიერთობა. და ვნახოთ ახლა თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. ვინ არის ეს მესამე პიროვნება? ვინ არის მესამე პიროვნება, ვინც ხელს უშლის ამ ურთიერთობას? და იცით რა არის? მესამე პიროვნება ან რაღაც ფინანსური საქმე. მესამე პიროვნება არ, უფრო სიტუაცია. სიტუაცია, ფინანსური სიტუაცია ართულებს თქვენს ურთიერთობას. ზეღანაც გამოშთა ეს ფინანსური საკითხები, რომელიღაცაზე ძალიან ცუდად მოქმედებს აი ეს ფინანსური მდგომარეობა. პირდაპირ ხასიათს გიფუჭებთ. ყველაფერი აი ნახეთ, ემოციური გარღვევა. ემოციური გარღვევა აი ამ რაღაცა ფინანსური კარიერული რაღაც მარცხია თუ რაღაც აი ამდაგვარი. კარიერული მარცხის გამო აი ეს რაღაცა დიდ ზეგავლენას ახდენს თქვენს ურთიერთობაზე.
მაგრამ ეს თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან, რაც შეეხება მის მხარეს. მისი მხრიდან. ჩვენი ვრად მიდის ეს საქმიანობის საქმე. ჩვენი ვრად მიდის კარიერული საქმე. იცით რა არის, კარგი იქნება, რომ თქვენი ინტერესი და თქვენი ფიქრები აი ამ ფინანსების მიმართ. აი ამის მნიშვნელოვანება ცოტა შეასუსტეთ თქვენი ფიქრები აი ამის მიმართ. იმიტომ რომ გიფუჭებთ ეს საქმე აი ამ პირად ურთიერთობაში. გიფუჭებთ. და აბა ნახოთ ახლა მის მხარეს რამდენად დაგიტკებათ ეს პიროვნება მხარში თქვენ. კი ბატონო, კი. ეს რაღაც სასწაული პიროვნება ჩანს, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, ის ჩანს როგორც ძლიერი მატერიალურად. საქმიანი, ფინანსურად ძლიერი პიროვნება. შეიძლება ითქვას თქვენთვის ეს არის საჩუქარი ამ ეტაპზე. იმიტომ რომ თქვენ რაღაცა კრახს განიცდით თითქოს. კრახს. რაღაცა ვარდნა, ფინანსური ვარდნა და თქვენს ემოციებზე ძალიან მოქმედებს ეს ყველაფერი. მაგრამ ეს პიროვნება თლიანად აბათილებს აი ამ ყველაფერს. მისი გრძნობები ამ პიროვნებას უნდა რომ ხარში დაგიდგეთ. მიიღეთ ეს დახმარება. მიიღეთ შემოკარგო. მისი გრძნობები ეს სამყაროს შეიძლება ითქვას სამყაროს საჩუქარია. სამყაროს საჩუქარი. ვნახოთ. აი ნახეთ. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს ჰარმონიზირება, ტკბილი ურთიერთობა, თქვენ წარმოიდგინეთ ახლობლების ჩარევაც, ოჯახების დონეზე, ნათესავების სიახლოვე, გაცნობა. ეს ურთიერთობა არის ძალიან გასერიოზულებული. გასერიოზულდება. ყოველ შემთხვევაში თუ ეხლა არ არის. გასერიოზულდება, მართლა სერიოზულად. და პიროვნება, რომელიც გიდგათ თქვენ გვერდში, დაგავიწყებთ. აი ამ ფინანსური პრობლემებიდანაც ამოხვალთ. აი ნახეთ, ფინანსური პრობლემებიდანაც ამოდიხართ. აქ ჩანს საქმიანი ურთიერთობა და ის საქმე რომ წარმატებულად რო წარიმართება. კონტრაქტები, ყიდვა გაყიდვა, ხელმოწერები და ასე შემდეგ. აი პირდაპირ ეს არგანია. დამშვიდდება თქვენკენ აი ეს რაღაცა ღელვა, ფინანსური ღელვა. კარიერული საქმიანობის მისამართით რომ გაქვთ ღელვა. დიახ, თავდება აი ეს თქვენი ნერვიულობა და ვნახოთ ახლა ბოლოს როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის განვითარებას. პიროვნება ამოდის მართლა სერიოზული. არის კიდევ თქვენი გამოსვლა ამ ჩიხიდან და აბატონ ამოვიღეს სამი კარტი და ნახეთ. გაუგებრობა მთავრდება, ფინანსური გაუგებრობა. ეს პიროვნება, საქმიანი პიროვნება, დაფიქრებული პიროვნება და სერიოზული, კომპეტენტური გიდგათ გვერდით და აი თქვენ. ნახეთ. თქვენ ერთად ბედნიერების არკანი ამოვიდა. აი თუ რამე არ ესმის დაროს. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ნუ გაგიკვირდებათ, რომ აი მე რას სხვა ინფორმაცია საერთოდ არ მომესადაგა მე. შეიძლება ვიღაცებმა თქვან. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით. ეს არის საჯარო გაშლა და წარმოუდგენელია, რომ იმდენ ადამიანზე, ვისაც ჩემი არხია გამოწერილი, თითქმის უკვე 10000 ადამიანი ხართ, ხელმომწერი თუ რა ქვია, გამომწერი მყავხართ არხზე. შეუძლებელი რომ ამ 10000 ადამიანზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. წარმოუდგენელია, ხო? ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცებზე არა. აი თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისედაც ვისაუბრე. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვინ არის ის ადამიანი. და ვისაუბრე თუ არა მასზე, აი დღევანდელ გაშლაში. ეს ხართ თქვენ. შედგა პროგრამა თქვენთვის ბედნიერი წყვილისთვის და ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. შენერი ინფორმაცია. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599577343. ვიმეორებ. 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯად, დავდგათ დროს სად და თქვენთვის გავშალოთ ტარო. რომელიც გინდათ, რომელი ტაროც გნებავთ.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება, წარმატება და ყველაფერი კარგი და გამრავლება. ღვთისმფარველობა ქონოდეთ ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრაზე.